დასავლეთთან ინტეგრაცია, ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, რუსეთი, კონსპირაციული და პროპაგანდისტული ნარატივები, რუსეთ-უკრაინის ომი და ხალხის აზრი. ეს ის ძირითადი საკითხებია, რაზეც USAID-ის ინფორმაციის სანდოობის პროგრამამ საქართველოსთან თანამშრომლობით გამოიკვლია. თავარ მიგნებებად კვლევის ავტორები ევროკავშირში საქართველოს გაწევრების მომხრეთა რაოდენობის ზრდას ასახელებენ. ანგარიშის თანახმად 2023 წლის იანვრიდან მარტამდე ევროკავშირში გაწევრების მსურველთა რაოდენობა თითქმის 10%-ითაა გაზრდილი. კვლევის ავტორები ამ ფაქტს მარტში უცხოური გავლენის აგენტების კანონ პროექტის წინააღმდეგ გამართულ საპროტესტო აქციებს უკავშირებენ. ევროკავშირში გაწევრების მომხრე გამოკითხული მოქალაქეები მთავარ დადებით მიზეზებად ეკონომიკური მდგომარეობისა თუ ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას, დასაქმების უკეთეს შესაძლებლობებსა და რუსეთზე ნაკლებად დამოკიდებულებას ასახელებენ. ხოლო რაც შეეხება მათ, ვინც ევროკავშირში გაწევრებას ეწინააღმდეგება, ისინი შიშობენ, რომ ევროკავშირი საქართველოს ტრადიციებს დააკარგვინებს. ასევე მათი აზრით, ევროკავშირში გაწევრება ხელშეუშლის რუსეთთან კეთილმეზობლურ ურთიერთობებს. შეგვიძლია ვთქვათ არის ის, რომ თუკი ზოგადად საქართველოს პარტნიორობის საკითხზე ქართველების დიდი ნაწილი ჩამოყალიბებულია, რა თქმა უნდა, რომ რუსეთსა და დასავლეთ შორის არჩევანი პროდასავლურია. მიუხედავად ამისა, ჩვენს წინა კვლევასთან, 2021 წელს ჩატარებულ კვლევასთან შედარებით, თუ შევადარებთ, მოკლებული არის როგორც პრორუსული განწყობები, ანუ პრორუსულ რუსეთის პარტნიორად ახმის განწყობები, ასევე პროდასავლური დასავლეთის პარტნიორად ახმის განწყობები და უფრო მეტი ადამიანი იყო სწორედ იანვრის თვეში გადაუწყვეტელი. ეს შესაძლო არის უკავშირდებოდეს გასული წლის განმავლობაში მიზანმიმართულ ანტიდასავლურ პროპაგანდას საქართველოში და სწორედ ამან შეიძლება გარკვეულ წილად ესეც აისახა საზოგადოების განწყობებზე. თუმცა მიუხედავად ამისა, თუ შევხედავთ ისეთ თემას, როგორიც არის მაგალითად უსაფრთხოების საკითხები, ეროვნული უსაფრთხოების მიმართულებით, მკაფიოდ საქართველოს მოსახლეობის 59% მიიჩნევს, რომ პროდასავლური კურსი არის საუკეთესო და სწორედ დასავლეთი არის საუკეთესო პარტნიორი საქართველოს. ანგარიშის მიხედვით დადგინდა, რომ საქართველოს მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი დეზინფორმაციული და პროპაგანდისტული გზავნილებისადმი მოწყვლადია. მაგალითად, გამოკითხულთა 31% ფიქრობს, რომ რუსეთ-უკრაინის ომი დასავლეთის მიერ იყო პროვოცირებული. 35%-ის აზრით კი დასავლეთი საქართველოს ომში ჩართვა ცდილობს. ძირითადი მიგნება არის ის, რომ ევროინტეგრაციის მიმართ მხარდაჭერა საზოგადოების ურყევია და მარტის მოვლენების შემდეგ გაიზარდა კიდეც. შარშანდელთან და იანვართან შედარებით, თუმცა საქართველოს მოსახლეობის საკმაო ნაწილი მაინც სხვადასხვა დეზინფორმაციული ნარატივების მიმართ მოწყვლადი რჩება. და კი, ანუ ველოდით და იმედიც ჰქონდა, რომ ესე იქნებოდა, რაც შეეხება ევროინტეგრაციას. და რა გზებით იღებენ ინფორმაციას საქართველოს მოქალაქეები? კვლევის შედეგად დადგინდა, რომ გამოკითხულთა 77% კვირაში ერთხელ მაინც უყურებს ტელევიზიას, 75% კვირაში ერთხელ მაინც იყენებს სოციალურ მედიას. ამასთან ანგარიში ნათქვამია, რომ მოსახლეობის 25% არც ერთ ტელევიზიას არ ენტობა, ხოლო რუსულ და გაცხადებულად პრორუსულ ტელევიზიებს ყველაზე ნაკლები უყურებს და ენტობა. აი ამ პროპაგანდამ ზოგადად, როგორც გარე პროპაგანდამ, ისე შიდა პროპაგანდამ და პოლიტიკურმა აფილაციებმა მედიის მოიტანა, რომ ადამიანი გადაიწვა, ადამიანის თქვათ ნდობა შემცირდა მედიის მიმართ. ასევე ამას ემატება ხელისუფლების და ულტრამემარჯვენე ძალების მცდელობა, რომ მოახდინონ მედიის დისკრედიტაცია. ეს შედეგიც გარკვეულწილად ჩანს ამაში, რომ გაზრდილი ადამიანთა რიცხვი, რომელიც კონკრეტულ მედია საშუალებებს უყურებს, მაგრამ მოიხმარს, მაგრამ არ ენდობა. და ასეთ ვითარებაში დაახლოებით გვაქვს ესეთ სურათი, როცა აი მგელი მოდის რომ იძახდა ადამიანი და ბოლოს დამჯერე რომ აღარავინ არ ყავდა, ამიტომ შეიძლება ჩვენ აღმოჩნდეთ სიტუაცია ვითარებაში, როცა საინფორმაციო არხები გადასცემდნენ ჭეშმარიტ ინფორმაციას, მაგრამ მისი მიმღებლობა იყო ძალიან დაბალი. ანგარიშში საუბარია, რომ 10-დან 4 გამოკითხულის აზრით მათ დეზინფორმაციის იდენტიფიცირება შეუძლიათ, თუმცა ამავდროულად გამოკითხულთა 63% ამბობს, რომ არაფერს მოიმოქმედებდა თუ ყალბ ინფორმაციას გადააწყდებოდა. კვლევაში საუბარია იმაზეც, თუ ვის ენდობა ყველაზე მეტად მოსახლეობა. ამ კითხვაზე პასუხები კი აი ასე გადანაწილდა: 49% ყველაზე მეტად ენდობა მის ოჯახს, 29% კი პატრიარქს.